საოკუპაციო ზოლის მიმდებარე სოფლებში ინოვაციური ბიზნესის ხელშეწყობისთვის საპარტნიორო ფონდის პროგრამა სტარტაპ საქართველო და USAID ზრდა რეგიონებში შეხვედრებს აგრძელებს. მორიგი შეხვედრა დღეს გორში გაიმართა, სადაც პროექტის შესახებ ინფორმაცია დაინტერესებულ პირებს სტარტაპ საქართველოს დირექტორმა გიორგი ლომიძემ და USAID ზრდას მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სპეციალისტმა საბა სარიშვილმა მიაწოდეს. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო პროექტის ფარგლებში სახელწოდებით ახალი საწარმოები გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლებში გრანტის სახით $500,000 გამოყოფს, რომლითაც სტარტაპ საქართველოს გამარჯვებულები დაფინანსდებიან. როგორც საპარტნიორო ფონდში განმარტავენ, დამწყებ მეწარმეებს შანსი ეძლევათ საოკუპაციო გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში ინოვაციურ სიახლეებზე ორიენტირებული ბიზნესები წამოიწყონ. პროექტ სტარტაპ საქართველოს მიერ გამოვლენილ გამარჯვებულებს, რომლებიც საკუთარ ბიზნეს საქმიანობას საოკუპაციო გამყოფი ზოლის მიმდებარე დაწერმებენ, USAID ზრდა საპარტნიორო ფონდისგან მიღებულ დაფინანსებას გრანტით გაუორმაგებს. ეს არის დიდი ერთის მხრივ გამოწვევაც, მეორის მხრივ შესაძლებლობაც ჩვენი მაცხოვრებლებისთვის, ჩვენი ბიზნესისთვის, რომ მათ ისარგებლონ ამ შექმნილი რესურსით, გამოიყენონ, შექმნან დოულათი, განვითარდნენ და ჩვენი რეგიონი, ვთქვათ, ჩვენი რეგიონის დინამიურ განვითარებაში კიდევ ერთი ძლიერი ფურცელი, ვთქვათ, შეიქმნას ამ პროგრამის ფარგლებში. USAID-ის საპატნიორო ფონდის ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ადამიანებისთვის, სწორედ მიკრო და მცირე საწარმოებს შეუძლიათ შექმნან იქ დოვლათი, რაც საბოლოოდ ანუ იქ შეცვლის როგორც დემოგრაფიულ მდგომარეობას, ისე ეკონომიკურ მდგომარეობას. ესეთი პროექტი რა თქმა უნდა მისასალმებელია და ყველაზე მეტი მხარდაჭერა ესეთი პროექტების სჭირდება სწორედ საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებ ადამიანებს.